Да, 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 това съм въпит, сален внимателно ми дека как ще го изкус. Зис, това би са днес е сало би с моя особа стайнета, колко от цел, защото са оплод проблем, си сукана мой, но това би са сакъцар да каши да бит да, ще вам се ретхово, че с му кала пеп, там да е цуи пасия, уникалу и арис колкови пса да, нам тго маре обаши арис и ста, ме да тго тго бар да уцохивит цел, нам тго маре обаклапс, Tu არის უკვე უკანონოდ მოპოვების ფაქტები დაფიქსირებული, რომელ რეგიონში და მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მოყვარულებს. Дях თქვენ ამ დროს სწორად აღნიშნეთ, რომ ზის კულტურა ეს თქო უნიკალური არის საქართველოს რეალობისთვის და წლიდან წლამდე ჩვენ აქტიურად ვატარებთ კამპანიას მიმოჭრების ზას, რომელიც აღნიშნულ კამპანიის ფარგლებში სწორედ მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ თქვენ როგორც მედიას, ვინაიდან თქვენი როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში. უკანონოდ მოპოვების უკვე აღმოჩენილ ფაქტებს, რაც შეეხება გვქონდა სამცხეობრივ გუშინდელი მონაცემით აღმოაჩინეთ ერთი სამთო დაღვევა, რომელიც საკმაოდ მასშტაბური იყო თავისი ხარისხიდან რაოდენობიდან გამომდინარე. 65 ერთეული ტოტის ჭრა დაფიქსირდა სახელმწიფო ტყეში, რომელიც 30 სანტიმეტრზე მეტი იყო ეს თქვა სიგრძეში და აღნიშნული ფაქტი გამოვლინილ იქნა იმერეთის რეგიონში ეროვნული სატყეოს აგენტოს თანამშრომლების მიერ. უნდა ითქვას, რომ ფაქტები გამოვლენის შემცირებული არის წინა წლებთან შედარებით, თუმცა სამწუხაროდ მსგავს ფაქტები ჯერ კიდევ გვაქვს. მასშტაბური აღწერებს თქვენ და ეს მოგვითხრობს რაოდენობა და 65 ერთეული ტოტი იქნა აღმოჩენილი უკანონოდ მოჭრილი შესაბამისად აღნიშნულთან დაკავშირებით მიმდინარეობს ადმინისტრაციული წარმოება, მიმდინარეობს ზიანის დათვლა, რაც შესაბამის ფორმულებით გამოითვლება და ამ ზიანის დათვლის შემდგომ უკვე იქნება შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება გატარებული, რაც გულისხმობს ორ მიმართულებას, ერთი არის ადმინისტრაციული სამართლო დარღვევა, ხოლო მეორე არის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. ესეთ რომ განვიმარტოთ, რა სანქციები მოქმედებს, რა შემთხვევაში იქნება ადმინისტრაციული ნაპასუხისმგებლობა და სისხლის დიახ, აქ მთავარი კრიტერიუმი, სადაც გადის მიჯნა სისხლის სამართლებისა და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის შორის არის ციფრობრივად 1000 ლარი, ანუ გარემოსაც მიყენებული ზიანი, უშუალო ჭრის შედეგად დამდგარი ზიანი, უნდა აღემატებოდეს 1000 ლარს. თუ მსგავსი ფაქტი დადგა, უკვე სისხლის სამართლის დანაშაულთან გვაქვს შეხება. შესაბამისად, თუ კი 1000 ლარს ქვემოთ არის მიყენებული ზიანი, აქ უკვე ადმინისტრაციული სამართლებრივი პასუხისმგებლობა, სადაც გამოყენება ფულადი სანქცია, რომელიც 2000 ლარი არის პირველ შემთხვევაში, ხოლო განმეორებით შემთხვევაში უკვე 5000 ლარამდეც კი შეიძლება გაიზარდოს. დიახ, გაზრდილი არის სანქციები, თუ კი მანამდე იყო 1000 ლარი პირველ შემთხვევაში, გაიზარდა სანქცია და უკვე გახდა 2000 ლარი. შესაბამისად გაურმაგებულია სანქცია. იმედი გვაქვს, რომ გარდა საინფორმაციო კამპანიისა, თვითონ ეს სანქციის სახეც და მის ეგრეთ წოდებული მსუსხავი ეფექტიც გავლენას იქონიებს ჩვენს მოქალაქეებზე და უკანონო ჭრები ამ მიმართულებით კიდევ უფრო ნაკლები იქნება. ჩატარებული არის ტყის ეროვნული აღრიცხვა და მინდა ვკითხოთ, აი აღრიცხვის მონაცემები როგორი არის კონფუციასთან მიმართებაში? დიახ, მადლობა ამ კითხვის, ვინაიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. საქართველოში მავნებელი გავრცელდა 2015 წელს ბზის ალურა, ეგრეთ წოდებული, რომელმაც დიდი მასშტაბით გამოიწვია ხმობა ბზის კორომებში. 2016 წლიდან ეროვნულ მასატყეოს აგენტომ დაიწყო აქტიური ღონისძიების განხორციელება მავნებლის წინააღმდეგ, ჯერ ბიოლოგიური საშუალებებით, ხოლო 2019 წლიდან კი გამოყენებული იქნა ქიმიური საშუალებებიც კონკრეტულ სამშობათობებზე, მაგალითად ამბროლაურში და ნიკორწმინდაში, 12 ჰექტარზე იქნა შეწამული ბზები. უნდა ითქვას, რომ 2023 წლის მონიტორინგმა გვაჩვენა, რომ ამ საშუალებების გამოყენებამ ძალიან კარგი შედეგი დაუდო, ბზის ალურა ამ ტერიტორიაზე არ დაფიქსირებულა. შესაბამისად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, 24 წელს უკვე აღარ ვაპირებთ, რომ შევწამოთ ტერიტორია და მონიტორინგი განვახორციელოთ შემდგომში. თქვენს კითხვას რო დაუბრუნდეთ,
სტატისტიკური მაჩვენებლი და ზოგადად სურათი ზის, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ძალიან ბევრია სამუშაო, მაგრამ გამოჯობესებული არის მაჩვენებლები და ასე ვთქვათ, უფრო უკეთესობისკენ მივიწევთ ამ ჩვენი ჩარევის შედეგად. დაავადებელი კორომები, რომლებიც იყო გამხმარი ფაქტობრივად, მათი აღდგენა მოხდა და სხვა სასოციო ფუნქცია შენარჩუნებული იქნა. გარდა ამისა, აღებული იქნა ასევე ნიმუშები, რომლებიც ემსახურება შემდგომში მის რეპროდუქციას, რეინტროდუქციას და ბუნებაში დაბრუნებას სხვა და გამრავლებას. დიახ, უნდა ითქვას, რომ ბზაზე მოთხოვნა, რა თქმა უნდა, არის მოკლევადიან პერიოდში, წინას აღდგომის პერიოდში მზარდი. სწორედ ამ პერიოდშივე, ვინაიდან მოთხოვნა სამოხმარებლო ბაზარზე იზრდება, ასევე იზრდება მიწოდების ჩაჭვი იგივე სანერგე მეურნეობებიდანაც. ანუ სანერგე მეურნეობებს ყოველწლიურად, განსაკუთრებით წინას აღდგომის პერიოდში, შემოაქვთ ძალიან დიდი ოდენობით ბზა, რომელიც არის ცოცხალი სახით, ქოთნით იყიდება და თითოეულ ჩვენ მოქალაქეს შეუძლია, რომ მსგავსი ქოთნის სახით არსებული ბზა შეიძინოს, თუნდაც ეკლესიის მიდამოს აკურთხებინოს და შემდგომ ის გაახაროს თავისივე სახლის პირობებში, აივანზე, ან თუნდაც ოთახშიც შესაძლებელია მისი გახარება, თუ არა და კიდევ უფრო უკეთესი ვარიანტია, ასე ვთქვათ, საკუთარ ეზოში თუ კი გვაქვს კერძო საკუთრება და კერძო მიწისნაკვეთი, იქ მისი გახარება და ბუჩქა ჩამოყალიბებული ძალიან ლამაზია და ვერ შეიძლება იმ გამხმარტოც, რომელიც ერთი წლის თავზე გვაქვს ხოლმე რეალურად. რა თქმა უნდა, წითელ ნუსხაში არსებობა უკვე თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ მას უდრეს რისკი გადაშენების. სწორედ ამიტომ არის იგი მოქცეული ამ სიაში. შესაბამისად, მოსახლეობის მიმართ ჩვენ, როგორც ყოველ წელს წელსაც გვაქვს მოწოდება, რომ მოჭრიან გზას, გარდა რელიგიური დანიშნულებისა და იმისა, რომ ჩვენ იმ მოქალაქეებს, რომლებსაც მსგავსი რელიგიური მწამსი აქვთ, რომ უნდა იზრუნონ თავის რელიგიაზე, ასევე თითოეული ჩვენი მოქალაქის მოვალეობა, რომ იზრუნოს ეკოლოგიაზეც, რა თქმა უნდა, და შესაბამისად ეს ეკოლოგიური ფაქტორიც გასათვალისწინებელია ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ვინაიდან ეს არის ის მემკვიდრეობა, რომელსაც ჩვენ ტოვებთ, ასე ვთქვათ, ჩვენი მომავალი თაობებისთვის და ბზა არ არის ერთწლოვანი კულტურა, რომელიც, ასე ვთქვათ, ძალიან მარტივად მრავლდება და ძალიან მარტივად იძენს ინფორმას, რომელსაც ჩვენ რეალურად მოგწონს. მას სჭირდება ათეული წლები რეალურად იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეს ნორმალური ბუჩქად და შესაბამისად მისი დაზიანება იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ ისე დაცხმობის ფაქტები ძალიან დიდი მასშტაბით არის ქვეყნის ფარგლებში, არ არის რეკომენდირებული და პირიქით უნდა შეუწყოთ ის პოპულაციის ზრდასხელი.